შეინარჩუნე ტიტული გილოცავ კიდევ ერთხელ მსოფლიო ჩემპიონობა შენთვისაც რა გრძნობაა? მადლობ. რა თქმა უნდა, ჩემთვის არის ძალიან ამაღლებული გრძნობა. დარწმუნებული ვარ თავისი ქართველისთვის და მინდა ჩვენს გულშემატკივრას ქართველებს უთხრა ჩემი გამარჯვება ყოველთვის უთხრა ჩემს სამშობლოს, ჩემს საქართველოს და ჩემ ქართველ გმირებს. და მე ჩემს გამარჯვებას ვუწვი შინდისის გმირებს, იმ ჩვენ მეუღლებს, რომელსაც თავი შეძია ჩვენს სამშობლოს. და მინდა კიდევ ერთხელ უთხრა ჩემს სამშობლოს, რომ მე ვარ ქართველი. და ყოველთვის უთხრა ჩემი ქვეყნის გამარჯვებას და ჩემს გულში უშუალოდ მოხდა გენაცო. გენა გილოცავ კიდევ ერთხელ. Congratulations, world champion. Thank you.